გამარჯობა, დაგიბრუნდით მორიგი React ვიდეოთი. დღეს ვარეაქტებთ Ventus-ას და Michael-ას Battle-ს. სამწუხაროდ პირველადი რეაქცია არ არის ეს, რამოდენიმეჯერ ვუყურე Battle-ს, პლუს სპოილერებით შემხვდა მას სანამ ვუყურებდი და მერე გადავწყვიტე რომ მეთქვი, კაი, ბარემ ვუყურებ, უბრალოდ ფიზიკურად ჩაწერა ვერ მოახერხე და ბოდიშს გიხდით. რამოდენიმეჯერ ნახე მოკლედ Battle-ი და შეგვიძლია პირველად ესე შევაფასოთ Battle-ი. პირდაპირ შეგვიძლია გადავიდეთ Battle-ზე, მოკლედ ძალიან დიდი მადლობა რომ მიყურებთ და გამოიწევეთ არხი, წავიდა. პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური. Let's go. Let's go. Yo. რაღაც ვაიბი მაქვს ჩამენიშნა ბეტლი, ვიცი არ ხარ შვეით გელოდება ეტლი. გინდოდა პირველი და მეწყორო ეფექტი მოგეხდინა ჩემს მერე მოგისმენენ როგორც ედლიბს. მაკაცობა არ არის ვიღაცას ხელს ნუ ჩაკიდებ, ამ პროსტა უკან დადგები, ამ პროსტა ფიტები გექნებათ ბევრი. რამდენისაც ვარ იმხელა სტაჟი გაქვს არ არის შედეგები, ეტენები ყველას მაინც არ ყავს მრევლი. რატო აქვს შენ სოლო ტრეკებს 500 ნახვები? არა და ინსტაგრამზე ფოლოვერი ამდენი. გუშინ no name ოთახში ვიყავი ჩემთვის დღეს ერთადერთი შავი. ვიც გაჟიმა ჯეფრი და მერი დიბიდი ბაბი დიბიდი გელა დიბიდი ბენდი დიბიდი ბენგ ბენგ. მისტერ VIP შეიძინე ნახე სექს ტეიპ. დიბიდი თუ PVP CDD დიდი შენზე. არ გიშველის პირი ქვის გეჯავს პირები ქვებზე დაჭირო. გიჩავროთ ყულზე აღარ დაგინო. თუ იცი ბოლომდე ვერ შეჭამარ დაპირო. ემოციებს ვერ იჭერს პოეტის სანაპირო. შეთა დღეს ვინც წააგოს იქ უნდა გავაცილო. მერე დავამწირებ, მაგ შედეგიც ამიზნე ხარ და არა გაცილებ. მაგრედები ცოცხი ხარ ეს კიდე ჰარი პოჭერ. ნიკი შემოგაჟდა ფენბოი ხარ აკაიფე. ბევრი საინტერესო რამეა მის შემოდაში მაიკლას საყვარელი ლიტლოსი არის ვენტუსასი. ტიპი დაბერდა და არა მოსდის წვერულვაში მიგვის როგორ გადარჩა არა მუტელეს შემუბაში. და ამ შენობაში იმისთვის კი არ მოვედი დამიდგე და გაქო. მთელი საქართველო თქვენზე რო გადაობს რატო? არ გაქვს რეაქცია იქნებ ჯამბაზი ხარ სულით ნიკის ლოუ და მაიკლა არა მიკო და პაკო. მოდი გამოვისწროთ რას მეტყვის მაიკლა. სახელ შემიცვლის მეტყვის აქ უნდა იდგეს იკა. არ დამიკვირდება და მიცახო ვანტუს. შენ ხო ისედაც არ იცოდი ქართულად წერა კითხვა. რო კითხონ ქუჩიდან მოხვედი არ გავხანაცი ხარს. კი შენ ბრუნდებოდი ქუჩიდან ოღონდ სულ ნაცემი. ზუსტად ეგაა მიზეზი რატომ მასნაცი ხარ. ჯერ იბლატავე და მერე პოსტე მიშას ბაზრები. თვითონ ქვეყანა გიყვარს ქვეყანას დედა აგინებ. თვითონ ქართული გიყვარს რუსული ალბომი ატურთ. შევეცი რუსეთს მერე ყველა რუსულ ტრეკს, მერე ყველა რუსულ სიტყვას, მერე შენ რუსულ ბეთლებს ნიგ. ვეღარ გავიგე მაიკლა ხარ თუ ელისო კილაძე, ნოტარ მელაძე ხარ თუ პროსტა ტაქსისტი ბიძია. დაიგას ხო ტრეკი მოპარე თუ ბანძად მიბაძე. იქნებ არ მოგიპარავს და პროსტა მოგცან ისია. ბანდოშია ერთი ჯუჯა მე წინ მიდგას ფიფქია. ერთი ქუთი ბანდერასი ერთი თოვლის ფიფქია. ჩემ გარეშე შენ თრიუში დიდი დანაკლისია. დიდობას იბაროთ პატარები ხო და ბიჭო ვისაც ყურებ რა ბიგ სტეპო. ინსტაგრამზე გამიჭერ და ფერში ვეთქო. შენი ჰეიტ მერე ბიგ ცოტა ვერა. ყურები და მინდა დაგანახო ვერა. ეს დაიცვი და დაიზერე ვენა. მერე წაიმღერე ჩემო დეპრესიონერა. შენში ჩავიხედე საერთოდ არ ვნელო. რა სეზონი მიგაკხედავ გინდა შველო. რაუნდი. ძალიან კაი იყო. პირველად გამოდის ვენტუსა, როგორც ვიცი, არ ვიცი რამე battle rap გამოცდილება თუ აქვს და მაგის კოლაბაზე განსაკუთრებით მაგის კოლაბაზე ძალიან კარგი ბეთლი იყო. კარგი რაუნდი იყო, ესეთ სტაბილურად კარგად მიდიოდა. ფლოუებიდან ძალიან ამოვარდნები არ ქონია, მაგრამ იყო რაღაც მომენტები, სადაც ვიფიქრე, რომ აი უკეთესი ფლოუ შეიძლებოდა, ფლოუ რა, უკეთესი ვერსი შეიძლებოდა ჩამჯდარიყო იმ ფლოუებში, მაგრამ ძირითადად კარგად იჯდა. პლუს ერთი-ორი მომენტი იყო, სადაც ანუ ძალიან კარგად იჯდა ეს ბიდიბი ბუმ თუ რაღაც მომენტი რა იყო და იცი გადავახვიოთ. მაკაცობა არ არის ვიღაცას ხელს ნუ ჩაკიდებ, ამ პროსტა უკან დადგები, ამ პროსტა აი ეს ბითები რო შევიდა, აქ გაცილებით უკეთესი გადასვლა შეიძლებოდა ჩემი აზრით. ერთი ეგ კომენტარი მქონდა. აი მიუხედავად იმისა, რომ ტექსტი, რავი, საერთოდ არაფერი არ იყო, რაღაც ბიდიბი ბამ ბიდიბი ბუმ იყო მარტო. ბიტზე იმდენად კარგად იჯდა, რომ ეს მომენტიც საკმაოდ მომეწონა. გარდა ამისა, რავი, სტაბილურად კარგი რაუნდი იყო მართლა, შეგვიძლია გადავიდეთ მაიკლაზე. აი. ანუ ყველა თემა დავაფრედიქტე, ვის დასკრინეთ, პირველივე რაუნდში ამოვაგდა. ოკეი, ნახეთ ახლა. სანამ მე მოსაწყნავად აქ შემომიგდეთ ეს ბავშვი, მერე არავინ გამამტყუნოს პედოფილიაში. მთელი PVP მკითხაობს რა მიფრიალებს თავში. ნიტო ვარ სეზონში, ჟურიში თუ რაში. ერთი წამით არ იცი ეს არის პანჩ. შენ მიმოფრინავს პირდაპირ შენ პანჩ. ერთი რამ მაინტერესებს რა იმ შემთხვევაში. ჯეისონ მამუა რომ დაბადებულიყო გლდანში. გაიზრდებოდა რეპერი თუ თავს მიზან. შენ მე მომპარე სტილი ნიკისგან წამოიღებ ფლოუ. იმით ვექსაუბრე გულდაში შენ ჩვენს ანძბაკაცობ. სანამ წერდიან სანექსი გაგასეინეს ფაქზე. გასვოდეს რომ FTP გადადის ტიკტირუკაზე. შენ ბაზარ ზოლაზე ახარ ბაზარ კილოგრამებზე. თუ ფოფო არ ხარ მაშინ ყოველთვის გეტყვი სიმართლეს. ჩემმა ტვინი მომეწრა მე შენი დემოებით. კიდე ერთი ნიკის დემო სამი რაუნდის სახით. ზუსტად ვიცი მშობლებსაც შეაწუხებ დისკრიმები. ნიკისგან პანჩური თუ სწორდება აქ foot fetish. Yeah. Fuck your shit. მოვწიე ვახველე fuck that shit. არ მინდა გაწიე სარდაფში. შეშუფთა ვარტყვია ვარ მას რა. Shit. Back the fuck up, shut the fuck up Billy. არ დაგდოვოკისერ მოგრეხილი. შენ არ შეგწებოდა ჩემზე შერეკილი ხში მოვკვდა არსას მე ვარ ნეკროფილი. შენ და რეპი როგორც გეი წყვილი. არ გაქვს სვეგა, ვერ იყიდე სტილი. ეს არ არის შენთვის მხოლოდ ბეტლი. ნიგა ეს იქნება გაკვეთილი. მე გაჩვენებრი ლოუს. გამოვდივარ ფერზე სანადიროდ. შეგეშალა სანაპირო. გინდა სახელი რეპში, მაგრამ ხარ გიო. შუარება მოვკიდო. გინდა იყო თადარიგში ხარსა თადარიგო. შენ ალბათ გონია რომ წერ გულში მიგექსეზო. რაც შიგაგ დატოვე შიკარ გამოიყო. ჩემთან ბეტლის მოგებაზე ფიქრებს აზრებს შეეჩვი. გივია ამერიკელსა დომი მართო შენობით. 11 სექტემბერი ვარ ბოინგი ხარ შენობა. და შენ ესემი მითხოვდი რომ ყლეობა ხარ, მაგრამ ასე ყლეობა. ვიღაცებს გონია რომ აქ არ არის კაცობა. პასუხი მარტივია ეგოა შენი ტყვეობა. ვიცი გინდა მონოხოლი, მაგრამ არ გაკვეობა. მოვდიოდი ბასიანზე, მაგრამ შევხვდა ვენტოსა. მეთქი ბაზრო ბასიანზე პინო მოგიტყა ხელები. მე გინდა ბასეინზე სცემა გაგვერ მიდიხარ. არ ვარ ბასიანზე, მაგრამ კამანდას ვაბაუნსო. ვა! გავმაზე აქ ვერსი. არ გეგონოს ჩემეშალა, უბრალოდ არ გერჩი. ეს სუკანი ლეში შევიტანე მის ცხოვრებაში ახალი ფლექსი. აქედან გავარდი სასარავი შეეცოდები. ფენები გადაიჩეხე იტყვია რომ ემოა. ჯურაგას და გიგდებ კუბოზე ეს მემკვიდრეობა. ცოტა ხანი ციცოცხლე მესამემდე დამელოდე boy. აქ პირველ ყურებაზეც ალბათ იგივე რეაქციები მქონდა ზუსტად. აი ძალიან პერსონაჟია რა. მაიკლა ამ პირველი რაუნდიდან რო დავფიქრდეთ მარტო ძალიან პერსონაჟია, ძალიან ღადაობს, ოღონდ ანუ ღადაობაში არ გულისხმობ რომ რაღაც ძალიან მაგარი იუმორის გრძნობა აქვს. უბრალოდ აი თავისი ბეთლით კაიფობს და ანუ ტექსტშიც, ფლოუებშიც, ვერსებშიც ჩანს როგორ კაიფობს რა, ანუ ამას ავლენს როგორ კაიფობს რა. და ეგ ძალიან მომეწონა. პლუს ეს მომენტი ხო აი სასწაული არის ჩვეულებრივ გადავახვიოთ და ვნახოთ კიდევ ერთხელ. შეშუფთა ვარტყვია ვარ მას რა. Shit. Back the fuck up, shut the fuck up Billy. არ დაგდოვოკისერ მოგრეხილი. შენ არ შეგწებოდა ჩემზე შერეკილი ხში მოვკვდა არსას მე ვარ ნეკროფილი. შენ და რეპი როგორც გეი ძალიან კაია კიდევ ერთხელ. გიოში მოვწიე ვახველე fuck that shit. არ მინდა გაწიე სარდაფში. შეშუფთა ვარტყვია ვარ მას რა. Shit. Back the fuck up, shut the fuck up Billy. არ დაგდოვოკისერ მოგრეხილი. შენ არ შეგწებოდა ჩემზე შერეკილი ხში მოვკვდა არსას მე ვარ ნეკროფილი. შენ და რეპი როგორც გეი. აუ გენიალური მომენტია მართლა, ძალიან კარგად ზის ყველაფერი, რავი და პლუს ეს დუხი და რაღაცა იმდენად კარგად ჩანს რომ ისევ იმის გამო რომ ესეთი ის არის პერსონაჟი, ჩარაქტერისტიკი არის ტიპი რა ძალიან. ძალიან მომეწონა. მოკლედ შეგვიძლია გადავიდეთ მეორე რაუნდზე ვენტუსასი. ჩემი აზრით პირველი რაუნდი ვენტუსას მიაქვს ჩარაქტერისტიკების გამო, უფრო დინამიური ფლოუების გამო, ერთ-ერთი რითმებში მოიკოჭლებდა ცოტა და ის მომენტი იმას სპინოს რო აგინა, ანუ არც ერთ რითმში არ იჯდა საერთოდ. მაგრამ ნუ anyways, გავაგზავნეთ. ისეთი ნაზია ჯოჯოხეთის კი არა არიცი საზანოზაძესთან ფიტია გზაზამაც არიცის და მიაწერა რემიქსი ვიცი არც და გადავიცი არც გაგიხსნა მესიჯი ჰოლიში ნახოთ რა იქნება შენი მესიჯი ისეთი ბავშურია საიც და არ ქვა მესიჯი ბენგ შენ თუ ყლაზე კიდია ჰაიპი მაშინ რას ნიშნავს ეხან რას თქვი მე რო გაგიფაქთე ტრეკის ფიქსან სახლში რომ მიხვალ ხო წაშლი შენ არა გაქვს შანსი ტექნიკაში და ლირიკაში მორჩები რაუნდ ნახევარში მალე გაგიშვებ სახლში ჯერ მაგრად უნდა გასხა რამეს მიქარო გლანში მოუნდება. შენი ნახვა და შეხარ ჰომბოი არ გამაოცა ამ ფაქტმა ცემლი წამოგივარო შევასრულო ყველა დარტყმა ხო და არ მინდა დაგინდოთ არ მინდა დაგინდოთ არ მინდა გაჩუქო პეინ რაც არ უნდა წაგეშალა ეგ წაშალე ისედაც არ უნდა დაგედო ეგ მაიკლას სიყვარულს ნუ ითხოვ არავის არ უთხრა პატივს არავინ არ ცემს მაგრამ რო დაგაგდება შემიძულო და გეტყვი რომ მაიკლა love me harder love me harder მაიკლა მაიკლა გაიხადე უკრაინელი ძმაკაცი ხომ მეც ხავს მაიკლა მაიტას მოგიწყობ დღეს მაიკლა მაიკლა რა იყო მაიკლა დაიბნა რატო შემიკრესო წრე ვაფშე რატო დაიქვი ეგ სახელი რა მაიკლა რა ყლა სახელია ეგ მაიკლა ბიარიო ხონდა რა ჯორდანი არც ხუბი იცის არც გოგო ყავს არც აქვს შავი კანი არც სიმაღლე არც დიდი ვაფშე არც ერთი ფანი ამ სეზონში მიშკა ჰიბრიდია ყლე და ხერხემალი ჰაიპი თუ შემოგეკლება ტანო და ტანო ვაფშე რა თესლი იქნებოდა მთვალი მაიკლები ისეთი ხოდი მომაქმე აქ თავი რო გადავდო მაინც არ დამიცვლი რამდენი მაქვს ველი მაიკები კაი შეჩემა გეხადავები რას დაიგრუზი არ ვართ პატარები ნუ მოსმენ ბოზებს გავაწლები ეგენი აღარ იქნებიან პატარები იქნებ გიზი დავენ მოყინულ გზაზე როს რეალებენ მაქანები ბეჩენიები პაჩავნიკები გამოცვალე ვოლგაში რა ცხოვრება არ გიშველის წინაპარი პაჭანიკები მიწიწვები რო გონია გიორგი წმინდაში მე ვარ ნუ დაპანიკდები შენ და თემურ ცხოველს მე მიუხედავ ამ ბეთლის მერე მაინც აღარ იქნები ყველაფერს ხო თავისი ფასი აქვს შენ რომ მოგიტაცო ნუ ფასო დაждები ლაქალასთვის უფასო ვარდები ბოლოს რო დაიჭირეს ეს და თავის დებილი ძმაკაცი მეტებთან ატასავებდნენ აქციაზე ბუხო იდარბოდა მაღაზიაში არყის ბოთლებს ასდევდნენ რა გეგონა დალევდი მეტებთან გულს გადაუშლი ხას გადაგისმევდნენ ანუ მერსი აღარ მოგისმენდნენ თუ ორგიას აგაცილებდნენ ბოლოს არც ერთი გამოუვიდა ისეთი ტენეს სტუდიიდან მოძრა პირსინგ მიშკა მიფიქრა გავხდები ჩემ დრორი დავდგებით გვამში და ამ სქოზეს პისპინგს ვინც ის კიდე მე თუ არა ჩემ გარდა ვინ შეეწესა ვინც რიგს შენი არჩეული ბიტით მოგიღე ბოლოგის როლეტარს მიკრავენ ირვინგს იანკი არ აგდის ქუჩის სუნი ნუ იბრალებს შენი ქნების სახის ძაღლი წეღარო გესროლე ვარდი მაგითაც ტრიანად პლანჩი ვინმე წავიღე პირველი სტაჩი და მეორეში ჩავიწერე ვინმე ვინც ვერ მიხვდა აქამდე მესამე რაუნდი იქნება ძიმე რაუნდი ისევ სტაბილურად ძალიან კარგი რაუნდი იყო. ერთადერთი შიგადაშიგ იყო ისეთი ფანჩები, რომლებიც საკმაოდ სუსტია რა. ჩემი აზრით ესეთია, რომ ანუ სუსტი ფანჩების შესმა საერთოდ არ ჩასვლა და რაღაცა სხვა იბაზრე ჯობია. ძალიან კრინჯავს რაღაც ზოგადად სუსტი ფანჩები მკრინჯავს მოკლედ. მაგრამ ნუ ფლოუზე სტაბილურად კარგად იჯდა, ტექსტი სტაბილურად კარგი იყო და ფანჩები აქა-იქ იყო რაღაცეები, მაგრამ ისეთი დიდი არაფერი რა. მოკლედ რო ვთქვათ, პირველი რაუნდი ვენტუსასი უფრო მომეწონა მე პირადად. ნახოთ მაიკლას მეორე რაუნდი. Wow! Jesus! Jesus! მეორე რაუნდი! შევქმნათ ხმაური! Yeah. აუ, თავიდან შეიძლება? აუ, თან პატარა რაღაც ვიტყვი რა, ჰაიპის დედა შევეცე, ეს საქმე მიყვარს პროსტა და ვსე. მაგიტო არა. ჩავ, ჩართ. ეხლა გაჩვენებ ტრეფი როგორ უნდა წაიგე. აა, ნეტა სულ არ გეჩვენებინა. შენ ვერ ხარ ჯეისონ მამაო, შენ ხარ ჯეისონ მამაო, მაჩეტე თუ ტაბურეტი შენ უნდა აირჩიო. პიდარასტებს ელი რუსთაველზე გინდა გალახო. ჩემი რეპი შედის შენში არ ჭირდება მალამო. თავგას მეთქი ახტი ერთი კალბასები დაყარა. გონია რომ თავზე ჯურა გაგაქვს, მარა ჯურექსი. ლოგიკას რომ იყვე სხეულის ნაწილით შენ ხარ შენი მარჯვენა ხელი, ანუ შენ თავს ანძრევ. გსურს რომ გახდე ცნობილი ჯითავდე კამერების წინ. ცოტა შეგეშალა სპარის კამერების სხვარი. უსებს შევარდი შენ გენგში არ ჭირდება ნიღაბი. ქურდებს სალამი, ბოზებს სიკვდილი პაპი ვინ არის? ყველა გვიზავს დიდი ხარ და იჩაგრები ციხლებით. პეპელას სხვას ვერ ახერხებ არის ერთი ფაქტორი. პელე ჩამოფრინდა ქოლგი თითქოს მერი პოპინსი. ციხლებით შეგიტე ნაღმად ნაყინები ხახაში. შემდეგ ლაინში დედის ტრაქს უტყრავდი მორალისტებს, მაგრამ ძმებაძმურად თხოვეს რომ ეგ ლაინები ამომეგდო. ამორალურ რაუნდებში ვარ pound for pound. ისეთი შავი ხარ ჩვეულებრივად ხარ ზანგი. შენ თუ გადაიტან კოკოს შენ იქნები ბაუნთი. ინგლისური არ იცი you gone and never found. ებრაელზე შემჟდარი კამი ლაინებით ბარიგობს მე ვაბაუნსებ. ვამოსებ თეთრებს ნიგი თეთრების ჯიბეებში. თუ დრობა ლოკაციას დიდი ტაბა იჩითება. ყავ ამბავშეს ბედლებზე თითქოს ვექო პედოფილი. მენდუსა იპარავ შოკოლადებს უღნის პარიდან, მაგრამ სახლამდე ვერ მიაქვს კარგავ სადღაც გზაშივე. ჯიმამ გთხოვა ბიჭებს არ გვეხმარა სიტყვა დაუნი. მაშინ შემასწავლეთ მურათ ამ ექსპონატს რა ქვია. მაშინ ხლება იდაყვი თუ იკადრე აქ ზედმეტი. XZ XZ Z XZ ასაერექტ ბრუტალითი. გლდანის მეტროსთან ცხოვრობ ხარ სახეზე ციგანი. მერე არავინ მკითხავს ფეხებზე რატომ მეკიდა. ხელის გული ტარო და ყავის ჭიქაში ნალექი. ამ კომბინაციაზე გული მიგზნობს რომ იზრდება. ნახე რა მარტივად გავახსენებ ამას ბავშვობას. ეც ვერავინ შეაპარებს ვარ ნამდვილი არტისტი. გაყირავებ ისე თითქოს იყო ჩემი სუკა. ამე ვერ დაგტოვებ ტაქსს გამოგიძახებ უკან. ამ რაუნდში შევხვდა ალიექსპრესი და ნიკი. შემდეგში შევხვდება ტაობაოდანია გლუკა. გიო როგიას და გიძახებს გიო აგია. გეხადავები ჩემა დროის მანქანიდან. გოგოს არ შეეხობო ამ ნაბოზარმა მითხრა. არც ვაპირებდი ვაფშე მეგონე ვაჟიშვილი. ჟური რო იკითხავს ფლოუ რატო არ დაგიტოლე? ხანა ლაბორატორიაში მე ნიკი თოვლი. ვამზადებს უთაფლოს როგორც ჰაიზენბერგის მეტი. ეს მოვიდა ჩაიცვა მოირგო და შეერგოს. აქ ჯიბრი არ არის ვენტუსა გამოცდას გვაბარებს. სიტყვის მაგიას გასწავლი მეწამ ნახევარში. ვენტუს ვინტუს ვანტუს ვონტუს ნახე გაბზრიალე. იყავი ბეღე მოტი ეხლა გახდი ვერტალიოტი. რუსულზეც ხო ვიცი უე ჭველი ბეღა დავე ბეიბი რაო. Jesus. რა ვიცმებო. ყველაზე ცუდი რაუნდი იყო, რაც კი მინახავს ალბათ საერთოდ. ამას მერჩინა პელეს ორი სიტყვა ერქვა და მთელი რაუნდი დავიწყებოდა. ანუ კაი, მესმის მუღამი რა. მაიკლას მუღამი მესმის, რომ თავიდანაც ხო თქვა, რომ ახლა ტრეფის წაკითხვას გასწავლიო რა. და ნუ ტრეფს ეს უხდება ეს ნელი ცოტა ისეთი, ბითმა უნდა წაიყვანოს ცოტა. და მიყავდა კიდეც თავიდანაც რომ მეშვებოდნენ, ლივლივებდნენ ბიჭები იქ. კარგად მიდიოდა რა. ოღონდ ბითი მარტო დაიცა განახებთ ეხლა რას გულისხმობ. და შევეცი ეს საქმე. მოა შენ ხარ ჯეისონ მამაო, მაჩეტე თუ ტაბურეტი შენ უნდა აირჩიო. პიდარასტებს ელი რუსთაველზე გინდა გალახო. ჩემი რეპი შედის შენში არ ჭირდება მალა. ნახე ბიჭები უკან რო ლივლივებენ ერთობიან. ეს არის ბითის თემა მთლიანად და მეც მომწონს, კი, კაი ბითია. უბრალოდ ბრო რეპ ბეთლია, ანუ რითმები ხო უნდა იყოს, ტექსტი ხო უნდა იყოს, პლუს რომც არ ყოფილიყო ჯანდაბას თეთრი ლექსი წაეკითხა და საერთოდ არ ყოფილიყო რითმები და ტექსტი რა, ნორმალური. აი რაღაცა ხუმრობა ხო მაინც უნდა იყოს, ან რაღაცა ფანჩი ხო უნდა იყოს წარე, ან რაღაც, აი რაღაცით ხო უნდა დაუჭირო მუღამი ამ ყველაფერს რა. ნუ კაი დაწერეს რომ რაღაც კვადრო რითმები და ეს შორს ფიქრობს და რავი რაღაცები, მაგრამ ნუ კვადრო რითმები მე რამდენადაც მესმის, ანუ ესე რამდენადაც დავამუღამე, ესეთი ნელი ბითი, ნელი წაკითხვა საერთოდ არ უხდება, იმიტომ რომ რაღაცა 10 წამს რო ანდომებ ორი ხაზის წაკითხვას, იმიტომ რომ ნელი ბითია, მერე ანუ საერთოდ გავიწყდება წინა გავიწყდება რა იდეაში რითმიდან ვარდება საერთოდ რა, რა გარითმე, რა სიტყვა გარითმე წინა ორ ხაზში და შემდეგ ორ ხაზში. არ ვიცი კარგად დავახსენე თუ არა, მაგრამ იმედია მიხვდებით რასაც გულისხმობ რა, ანუ რავი, რეპ ბეთლია. ადრე მგონი NIS-იც დაწერა ჯგუფში, რომ ძალიან მჭიდროდ არის რეპი ზოგადად, რეპის მუსიკა, ასე ვთქვათ, და პოეზია ერთმანეთთან, ძალიან ახლოს არის ერთმანეთთან და აბსოლუტურად ვეთანხმები, ანუ თავიდან ბოლომდე მაგ ორი კომპლექტის, ორი რაღაცის ტანდემი არის, რა ვიცი, რეპი ზოგადად. ხო და ეს რა იყო, არ ვიცი, იმენა საშინელი რაუნდი იყო, ძალიან ცუდი იყო. ძალიან იმედგაცრუებული ვარ პირველი რაუნდის მერე, იმიტომ რომ ეს ჩარაქტერი ძალიან მომეწონა ზოგადად მაიკლასი რა პირველ რაუნდში. ჩემგან ხელმარჯვნივ! დავიწყეთ ვენტუსას მეორე არა და მესამე რაუნდი. ეს ძალიან კაი ბითია, ძალიან კაი ბითია. მარტო არასწორ დროს ხარ მამაცი ვაფშე რატო დაგიძახე ჩემი ძმაკაცი ის აი მოსმენთ რომ გაიგოთ თვითონ რატო ანახა მე შესწითელი ბარათი ვიცოდნები ორიჯინალ კარაქი ოთახიდან სულ ამის მაისმის რა კარქია დეგრადაცია რო არ დაგემართოს მაგიტო გაიჩითა მასკით ამ ბეწვებს ანარქია მირიგიდე გადის ემაუგლი და ნახავ როგორ დაგედება შუბზე ცხელი აუგი ბიჭი ვერ ამბობენ ეს ვაზები მესმის აუგი ეგ წაუგი ეგ გაუღია თქვენთვის წელი ბაუნტი მოთაქსანაც მოიპარა ეგ უნდა ჩაუშვა ხო 20 წელი მოგაკლდება ამ მესამე რაუნდი თვალ გაიღვიძებენ თხვიან ვეღარ გაუვლია ჩაუსვია ჯივაში ჩაუსვია დაგიზიანე ნერვული სისტემა მოდი გამიზიარეთ ინტერნეტი იქნებ დაურეკო თავისიანებს მოგესუნი მე-13 კი რა ქარია ეს 4 რა ქარია თავისები აქ არიანე მოდი აღიარე გადაგიარე იქნებ გადაგიაროს მედი აიგვიადე მოტოს დამიძახე მე კი რა ფაჩი გექნება შენ წვდა შეეშლება მერე რა ვერ შაიკითხოს რაღაც ვაიბი მოგავიჭიდე მენტოლს წითელი თავით რომ იღურებს ეს კოლა ტიპი ისეთ გინსრეველია რომ სიეს მაშინ იქნება თავის თოზე დაიწერა სოლა ეს ხო ფენბოია რა მიყვის იქნება მასაც უნდა ბიში ჩაულა გოტონა ტონა ერთოში მე ისი მონოჰოლში შეკი მონოჰოლთან რიგში იდგები ბეთლისა ნახავად რომ მოხვალ გინა ხულა ხვალ ჩემთან ნახვაზე დეპრესიიდან ვერ ამოხვალ შავის მანიკინა დავიძე გეი ემოხარ საუჩი გაგიშვები გასწავლიან კაცობას ძალიან ლამაზად მახატი ხარ და ვერ გავიგე ცაში რატო იყურები თუ არ ელოდები დახმარებას ნიგ დაიღალე რომ ხარ სულ დეპრესიაში ვახოდო სიაში ასინული ასეული ბზან სახელი გადახვიე და ვამთავრე ყალში ბიგინერი გაიჩი და ვეღარ ვასწორებდი წერს ვერმა დამადო უთხარი გნახავ ერთო წელში ახლა ჩემ გარშემო ხალხია და ისინიც ამ წრეში ბაუნსებენ ბაუნტის დეგუსტაცია მიდის გავუშვი ბავშვების საფრენად და მესმის ყველა ტირის შენი ძმა ორჯი მოჩემ გოცა იქნები ვისია და ჰილარ ბიუს ჯოქ შენზე კარგად უწყის თომას არ უწავე კითხა რო გავს მესამე თვალი გონებიდან ამოხშალი ახლა ჩემი მეგობარი თვაკაო ხოდეთ გადაიქცა აღარ ახსოვს ეს ძლიერია მს იმიტომ და ამას მაინც გაუთიშე ტატო და შეხარ ერთად ერთი კაცი რომელსაც არ აქვს ფასი ჩემი და შენი ძმა კაცის თვალში ნიკი პელეს არ თავის მე ვიჩამოთვალა სად იყავი მაშინ მაგის უკან მაგის მერე ტრაქში შენი გოგოს გამოვეხი ბიშეს უმეხლე შენ სად იყავი მაშინ გამაგრებული იჯახი ბარში ბიჭები ვფიქრობ და წავიდა მაიკლა და სად იყავი მაშინ ჩუმა დაბოლებდი მაქანაში მარტო შენი იმედი არ მაქვს დატოვე მარტო ფაქტის ასაღებადაც გამიშვი მარტო დაბადებით დღესაც აღნიშნავდი მარტო სიბერეში ემოქნება სული მარტო ეთქვა და სიმართლე დაიცის მაშინ ბარში რომ ვიყავი მოკლედ გახსოვს ხო და დაგით გაეტყე ჩემო ძმა კაცო ბევრი არის ფიქრო ჩავაბარო წარსულს 20-იანი გულში მოხდა ნიკის ერქოს ალსს გაიჭედე ჩაირაცხე მოგიტანეს ვანტუს ამის მერე ახმეტაცა დაგინახო გასულს ჩემს მები დაგიჭერე გასწავლიან კაცურს და ვისაც არ ჯეროდა ჩემი ყველა სპირი ზომა ვიცი ვერ გამოვიდა იქ ჰეგემონია ეხა გააჭვი და დაუჯექი ბოღმიანებს ერთადაც კაპუნეს ჩვენზე თუ როგორი ყელე სეზონია რაუნდი. მიუხედავად იმისა რომ გონია რომ ამ ბითის გამოყენება, ამ მუსიკის გამოყენება გაცილებით უკეთესად შეიძლებოდა, მაინც ფლოუები ძალიან კარგად იჯდა, ცვლილებებიც ჰქონდა ძალიან კარგი და შესაბამისად შეძლების დაგვარად კარგად იჯდა მუსიკაზეც, მაგრამ რაღაც თითქოს დამაკლდა, იმდენად კარგი ბითი იყო რა, მაგრამ სტაბილურად ისევ ჩემი საყვარელი სიტყვა გახდა ეს სტაბილურად. სტაბილურად ძალიან კარგი რაუნდი იყო. ერთადერთი, აი ფანჩების საერთოდ ვერ დავინახე. ერთი-ორის გარდა რაღაც ამას მაინც გაუთიშე ტატო და რაღაცები, რაც იუმორით ის იყო რა, სავსე. სხვა ფანჩები არც მწარე, არც რაღაც იუმორი დიდად არ ყოფილა რა. კაი, მოკლედ გადავიდეთ მაიკლას მესამე რაუნდზე. ძალიან დიდი ბოდიში მაყურებელთან ეს რაღაცა რო არ თქვა, არ შემიძლია რა. სულ ოდნავ დროს აგართვავთ, რაღაცას ვიტყვი კამერაში და ვსიო. ეს აქ PVP flow შიდა წრე არის. ამ შიდა წრეში ჩვენ ყველანი ძმაკაცები ვართ. და ანუ მაყურებელმა ეგ რეალურად არ იცის და ძალიან არ მინდა რომ ჩემი რაუნდი მიიღოთ როგორც რამენაირი დისრესპექტი იმათ მიმართ, ვისაც აქ ვახსენებთ. და მეორე, ესენი არიან ჩემი ძმები, ძალიან ვაფასებ, პატივსცემ და მიყვარს. მეორე, ყველა დამეთანხმება, რომ flow და PVP ეხლა ეს კაცი და რაღაცა აქ ვარ მე, ამიტომ მე აქ არ ვარ flow-ს პროდიუსერი, ვინმე ძმაკაცი და რაღაცა აქ ვარ მე პროექტის და ბეთლ რეპის გულშემატკივარი და მაყურებელი. ტიპმა არავის ძმაკაცი არ ვარ აქ და რა ბეთლი მოიგო. კაი. აი ესე მინდა მიიღოთ ეს რაუნდი. გავუშვი ბრო. ვაუ. ვაიმე, ვენტუს. ვენტუსა ტრანსგენდერია, ტყვნაში იღებს პესოს. ფუთა ვენტუს ბარი ბექში თითქოს იყოს. მოგიტყან ტრეკ. მოგიტყან კლიპი. სადაა მოსკა შეს მოგიტყან ტრეკ. იაი. ა ბექემს დაუწიე მოგიტყან ტრეკი, ა ბექემს დაუწიე მოგიტყან ტრეკი. მიქსი ვერ შესახას მოგიტყან ტრეკი. მიქსია კარგი შე მოგიტყან ტრეკი. ძმებმა შემარგეს რაუნდის წერა. ხო და მაგიტოც მე მოუყან ტრეკი. სულ რო ბოლელი იყო გაზგაყრილია რომ მაშინაც კი მოგიტყან ტრეკი. ჩამიჯვი ბუღარში მოგიჯვი აქ. მე თუ შენ არაფერ შუაში ხარ. პოლიტიკაზეც ვიტყოდი რამეს, მაგრამ ქვეყანაში არ გვაქვს პოლიტიკა. რუსია არაფერ შუაში ხარ. ამჯერად შვიდად ამოისუნთქე. ეს თუ ნოტია რა ჩემი ბრალია იქნებ იდიოტების და შევლახე. ამაზე არ უნდა ვთქვათ არაფერი, იმიტომ რომ ის არის ახლობელი. ან არის გიგუნას მამი და შვილი, ან გიგუს მამი და შვილის მეზობელი. ან არის ძმა, ან არის ძმაკაცი, ან არის ძმაკაცი, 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 სეზონის სავსეა ძმაკაცი, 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 ძმაკაცი. ამან და მაგის რა მოლალის პოლიციელობა შენ ხარ აქ მაგალითი. მე ცუდი ბიჭი ვარ ქუჩაში ვდივარ და მოვწყემე. ბაჟების მანქანა ვარ პივიპის არა აქ ბენზინ გასამართი სადგური, მაგრამ შევეცი ყველა იმ ფაშს რომელიც იქნებოდა ტოლერანტული. მოსკოვდა ვირეკერმას ფაჩვანახე, ხუცუჩი მერეკავ ჟიმაძულო დაიწაშლე. შენი აზრით რა კიდე რომ ებას რაგმე? ლისტი ლირიკა და ჰარი ჰარალე, სოციალური პროტესტი თუ ხარ, არამედ ზიმეს თვალს აპირებდი. გიგუნა ძალიან უყვარს კინო, გიგუნა ედვარდს თალბაგრატელი. ეს თუ ბედლია მოვტყან ბედლრები, სიტყვის თავისუფლებას რო აკვეთავთ. ადრე აქ სახეში ხდებოდა ხელი, ეხა ბატალიებს გვიხურებს წლები, ხო და 5 6 7 8 PVP აერობიკა, თქვენ ალბათ ძიმე წონა ხარ, პროექტს ვერ გამოდგებით აქ, გაფსავ თავზე ვაწვიმა, სანამ შემღერი დანამას, ვამტრევა კბილებს სიტყვებით, თითქოს ვარ ძველი ტოფიტა, ინგლისურ სიტყვებს ისი შემიქსოვ, მაგრამ მოტყან ყველა სიტყვა რაც ვი ქართულად, ბებოსთვის კი ხარ ვატუსა და რამე, მაგრამ ჩემთვის ხარ შენ გამოტოვებული, ხარ 21-ის თავს დაარქვი ვატუსა, თავზე გაქვს ჯურა გაბატასაკრული, ამაზე მეტი პანჩლაინი რა კიდე თან საკუთარ თავზე ვეზეთ გადაწმული, იმდენად ყლე ხარ ყლეებს კი შურთ, დადექი მუხლებზე ჭამია გურთ, შენ ბადა ჩააცვი ბალაკავა, პლასმასის თოფი წამოვიღებ ლურთ, easy peasy lemon squeezy baby. რაო? აი ესე. მეორე რაუნდს ჯობდა. იმიტომ რომ მეორე რაუნდს ყველაფერი ჯობდა, საერთოდ. ნუ არა, მთლად ეგრეც არ იყო. გაცილებით უკეთესი იყო, რაღაც ფლოუები, ცვლილებები და რაღაცები მომეწონა, ღადაობდა ისევ. უბრალოდ პანჩები ძალიან სუსტი იყო და რითმები ისევ რითმებთან ისევ ის პრობლემა მქონდა, რაც წინა რაუნდში რა, ანუ რაღაც არ ვიცი, ვერ უმღავებ ვერანაირად, აი ოდნავაც ვერ უმღავებ ამ რითმებს, რაც შიგა და შიგ მაიკლას ჰქონდა. მოკლედ, რო შევაჯამოთ, კი იცით, ალბათ გეცოდინებათ უკვე გვიანია რაღაც 4 დღე გავიდა რაც დაიდო ბეთლი მგონი თუ 3, ნუ whatever. კი გეცოდინებათ რომ მაიკლამ მოიგო ეს ბეთლი. ჟიურის არ ვეთანხმებოდი აი არაფერში საერთოდ გონი, რამდენადაც მახსოვს. სულ ერთხელ მოусმინე ჟიურის შეფასებას. შეიძლება კარგად არ მახსოვდეს, მაგრამ არ მახსოვს საკითხი, რაზეც ვეთანხმებოდი. რა ვიცი, თუ რაღაც ერთი-ორი კომპლიმენტი უთხრეს ვენტუსას, კი მაგაში ვეთანხმები, კაი ბიჭია ძალიან. სხვა მხრივ ვერანაირ ლოგიკას ვერ ხედავ, რატო შეიძლებოდა მაიკლას მოეგო. კი, ძალიან ჩარაქტერისტიკ ტიპია, კიდევ ვიტყვი, აი პერსონაჟია, კარგად ღადაობს. უბრალოდ ეს თავის ჩარაქტერისტიკობა და ასე შემდეგ მარტო ჩანდა პირველ რაუნდში და დანარჩენ რაუნდებში ძალიან მცირედ. და მერე პლუს რითმები არ იყო საერთოდ მეორე რაუნდში, მესამე რაუნდშიც რაღაც უაზრო გარითმები იყო სიტყვების, ასაც ვერ უმღავ და ფანჩები სუსტი იყო. არც ვენტუსას ფანჩები ანათებდა. უბრალოდ ნუ მაიკლასიც საკმაოდ ცუდი იყო. ნუ ეს არის ჩემი შეფასება, ჩემო კარგებო. გაითვალისწინეთ, რომ ჩემი აზრი სუბიექტურია და სახლთან დამადგებით. ძალიან დიდი მადლობა ყურებისთვის და შევხვდებით შემდეგ react ვიდეოში. კარგეთ.